ადამიანი ლოცულობს, ადამიანი ეზიარება, ადამიანი ვერ ფიქრობს ღმერთზე, შინაგან ცხოვრებაში ჩაღმავებულია და ადამიანი განიცდის არა მიწიერ გძნობებს თავის თავში. ღმერთია ეს თუ ხიბლია? სილანათონელს ბევრი ფილოსოფი არ დაუწყია, ძალიან მარტივად გადაწყვეტს ამ საკითხს. თუ შენ მტრის სიყვარული არ შეგიძლია, მაშინ ჩათვალე, რომ არავითარ შემთხვევაში ღვთისმადლი არ არის, რაც ჩვენში ხდება. ეს არის, მე მაგალითად, აბსოლუტურად ვენდობი სილანათონელს. ეს არის საოცარი სულიწმიდის ჭურჭელია ეს ადამიანი. და ამიტომ დიახაც მისი სიტყვა არის აბსოლუტურად გულში მოსახვედრი. ძალიან ძნელია ეხლა, რასაც ვამბობ, მე კი არ მომბობ, სილანათონელი ამბობს, მაგრამ ეს არის უტყუარი. ამიტომ ჩვენი თავი ყოველთვის გადავამოწმოთ, ჩვენ როცა გვა განცდა ლოცვისას, ზიარებისას, საღვთო მადლის სისავსის შეგრძნება როცა არის, ეს ღმერთია თუ არ არის, ხშირად მოდიხართ კითხვებით, აი მამაო ლოცულობდი და რაღაც ეს გამოცდილება მივიღეთ, ეს მეკითხებით რა არის, როგორ არის და ვრჯელობთ. ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი არის ეს. შენს გარშემო ყოველთვის იქნებიან ადამიანები, რომლებიც რაღაცნაირად გმტრობენ, ცილს დაგწამებენ, შეურაცხყოფას მოგაყენებენ, შენ ზურგს უკან იჭორავენ ასე შემდეგ, დააკვირდი შენს გულს. შენ შეიძლება ქვები არ ესროლო იმ ადამიანს, ამაზე კი არ არის საქმე. გულს დააკვირდი. მე შეიძლება ქვები არ ვესროლო, მაგრამ გაგლეჯა მინდოდეს შუაზე და მზაობა გამიხარდება, რომ უბედურება დაემართოს, გამიხარდება, რომ სადღაც ჩაკვდეს, დამთავრდა უკაცრავად ასეთი კვეთრ გამონათქვამზე, დააკვირდი შენ გულს. და როცა დაინახავ შენს გულში არაჯანსახს, იმ წამსვე შეებრძოლე. იმ წამსვე, რომ ეს დარღვეული ბალანსი სულიერ ცხოვრებისა აღადგინო. და იმ შემდეგ, აი ეს ზნეობრივი მხარე, თუ შიოდეს მტერსა შენსა, პურიეცმას, თუ სწყოროდეს ასუმას, რამე თუ ესე რა ხო და აქ არის უცნაური რამე. ანუ იზრუნე მტერზე, ანუ რომელიც შენ ცელს დაგწამებს, პური მიეცი და წყალი მეცი, რას ნიშნავს ეს? განზოგადება ხდება ხო ამისი? თუ ადამიანმა შენზე ცუდი თქვა ზურგს უკან და შენ მოდი კარგი თქვი რა, კარგი თქვი, აი ეს პრინციპია. ესე იგი, ამას თუ აკეთებ, და უცნაურ რამეს ამბობს პავლე მოციქული, ამას რო გააკეთებო, ნაკვერცხალი ცესხლისა შეკრიბო თავსა მისსა. და ჰიო ნეკროპირი ამბობს, რა გამოვიდა ახლა ესო, რომ ეს სიტყვები, ესე იგი, შენ თუ ადამიანზე შურს არ იძიებ და პირიქით სიკეთეს მიაგებ, იმ ადამიანზე ცესხლის ნაკვერცხლები დაგროვდება. ამის განმარტება ორნაირია. ერთის ნეობრივი განმარტება, რომელსაც ამბობს ოქროპირი, ამბობს, რომ ამას იმიტომ ამბობს პავლე მოციქული, რომ ეს რომაელები ისე იყვნენ გამძინო, რატო ელაპარაკება რომაელებს ამას? იმიტომ რომ იქ სამრევლო ცხოვრებაში რაღაცა ხდებოდა, ხო, გაუტანლობა, შური, უსიყვარულობა. მე მქონია შემთხვევათ არაერთი და ორი, როცა ადამიანს გაგულისებულია სხვა ადამიანზე სამრევლო ცხოვრებაში და ვეონები მისთვის უნდა ილოცო, არ ვილოცე, გადაბერია კინაღა, არ მიესალმები, არ მიყვარს, და განეზიარება ადამიანი. და მე ვეუბნები, რომ სასაფლაოში რომ შერო გცხონდ, ხო გინდა ცხონება, მინდა ცხონება, ისიც რომ ცხონდეს და რომ დაგხვდეს სასუფეველში, მგონი ადრეს გითხარით, რომ დაგხვდეს სასუფეველში, გვერდს აულის და გავივლის. არ მოედგინეთ რა წარმოდგენა აქვს სასუფეველზე. რაღაც ოფისი გონია, რომ გვერდს აულის და მას იზავს. აი ეხლა ეს რა უბედურებაა ეს საერთოდ, ხო? ეხლა სასაცილო ჯღერს, მაგრამ ეს არის უბედურება ამ ადამიანის, ვინც ასე ფიქრობს. ხო და უცებ კითხულობ აქა, რომ ნაკვარც შენ, ესე იგი, მე შენ პატიებ ყველაფერს და ვიცი ნაკვარცხალი მოგროვდება შენ თავზე. და იონაკორპერი ამას იმიტომ ამბობდა პავლე მოციქული, რომ ისეთი გაგულისებული მდგომარეობა დახვდა იქა და ისი არ უნდოდათ, ესე იგი, მტრის სიყვარული და მტრისათვის პატიება, რომ მეუნება, რომ უფალს მიანდე, კაცო უფალი მას, ანუ ეს სიტყვები გააკეთა იმისათვის, რომ ის დაწყნარდეს, ბოროტი არ მიაგოს. იმის იმედად, რომ ღმერთი მიაგებს მას, აი ჩვენ სხვა გაგვიგია, ღმერთი დაჟჟის, ღმერთი მიაგებს. აი ეს არასწორი ხედვაა, მაგრამ ამას პავლე მოციქული ამბობს, იმიტომ რომ ის გაგულისებული ადამიანი დაამშვიდოს, დააწყნაროს და ესე იგი ასწავლოს, რომ ბოროტი არ მიაგოს. ეს კიდევ პირველი საფეხური და ბოროტის წილო ბოროტს არ მიაგებს, მერე ეგების მისი დაღუპვაც და ეს ნაკვარცხლების მოგროვებაც არ უნდოდეს. თუმცა არის მაქსიმე აღსარებლის განმარტება, რომელიც ამბობს, რომ ნაკვარცხალი საღვთო მადლის სიმბოლოა, თავი კიდე ადამიანის გონების სიმბოლოა და ამით, ესე იგი, როცა ადამიანს ბოროტის წილ სიკეთეს მიაგებ, მის გულს აფაქიზებ და მის გონებას და გულს აფაქიზებ და ამზადებ იმისათვის, რომ საღვთო ენერგია და საღვთო მადლი იგრძნოს და განიცადოს. აი ეს ორივე განმარტებაა და ორივე საინტერესოა, რა თქმა უნდა. და
ბოლოს კიდევ ერთხელ პავლე მოციქული ბეჭედად ასვავს, ნუ იძლევი ბოროტისაგან, არამედ ძლე კეთილითა მით ბოროტსა მას. აი ეს პატარა შეიძლება ითქვას მაგალითი წმინდა წერილიდან, თუ სამრევლო ცხოვრება როგორ ნაყოფებს უნდა იღებდეს, როგორ უნდა ზრუნავდეთ ერთმანეთზე, ერთმანეთის სულზე და როგორ უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი. თორე ეს წეღარაც წარეთ მოგვეჩვენა ჩვენ, რომ გვერდს აულიო, სინამდვილეში შეიძლება ეს შინაგანი განცდა ჩვენს გვქონდეს, როცა არ გვინდოდეს ვინმეს დანახვა იქ მარადისობაში, მაგრამ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ ყველანი ერთად უნდა შევიდეთ სასუფეველში და გულისხმობ ჩვენს სამრევლოს, ჩვენს ეპარქიას, ჩვენს ადგილობრივ ეკლესიას, საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას და მსოფლიო მართლმადიდებელ ეკლესიას. თითოეული ადამიანი, რომელიც დაიკარგება ამ ერთობიდან, ჩვენთვის ტკივილის მიზეზია. თუნდაც იმიტომ, რომ თითოეული ადამიანი დაკარგული სასუფევლისათვის ქრისტეს უმძიმესი ტკივილია ეს და ქრისტეს ტკივილი ხომ ჩვენი ტკივილი უნდა იყოს.